Abara, ჩვენ ვართ organic სადაც საქართველო, organic სადაც ინტერნეტია. Დიდი მადლობა რომ გვისმენთ, გვიყურებთ ჩვენთან ერთად ხარ და რასთვა არის ის რომ ჩვენთან ერთად იქმნით აი ამ წინა საახალწო განწყობას. ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად და როგორი სტუმარი მოვიდაო ჩვენთანო, ძალიან მიხარია დღეს გვესტუმრა მეგობრებო კახაბერი, იგივე კახაციスカიძე, მოგესალმები, საღამო მშვიდობა და ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. გამარჯობა, მოგესალმები. Sasiamunu at Kenistumroba, Rikshimi Vesan, Bim Smenels, Suliat Sakartolos, Didis Warulitabatis, Mit Kwenik Ahaber. I say, trust him, Smenelips, Vinsaka Guirubs, Watershores, Facebook, Guirubin, Plus Sarda, Dadoseter, Guismen, Telisakatos, Mashtavit, Asavich, when you pass immigrant, a bit more Vikitota, Zadian Bura Damish, Gulshemat Kurebs, Gauhardeboda, Tahashenistumroba, Transeterchida, Mutrosians get Zadian Burisia Hlebia, Saint Elisotemebia, whom was out here, but we saw Ripton's up, Idual Rikshi, Iguia Hlodebok, Ahalitz, Elidamida, Rats. Nai da tai sheva jamo toriatas osda oritzeli roguri iqo kakha shentvis. Odda orze laparakobt tu. Je 2019-dan datsqeguli. Nu 19-dan ro davitsqo chota rtuli tslebi iqo anu covids tu axsenebt igive da gavixsenebt tu sakmo datrtuli shentvis. Kho aghmochta. Kho. Ei, n-am duat. Da, s-a interesat. Amitom, modi 19-dan davitsqebi. Iba tono. Rame tu sva akhali etapi gaixsna, aso vtkot chems tskhovrebashi. 2019-წლიდან, ნუ ის რო პანდემია დაგვეცა თავს და სერიოზული ესე ვთქვათ სტრესი იყო და ასე შემდეგ, ამან სხვათა შორის რაღაც კომპოზიციები შექმნა, რომელიც მალე გამოჩნდება. Და რაც შეეხება სიახლეებს, მაგ პერიოდში ახალწელს რა ხდებოდა, მოიცა გამახსენე, კონცერტები არ შეიძლებოდა. აჰა. არ ტარდებოდა, ხო, არაფერი. Ანუ მუსიკას გაცრავად Muzicas veșuiebit, anu, 19-20, უკვე გადაწყვეტილი იყო და ამიტომ მაინც გადაწყვეტილება მივიღეთ რომ შოურუმი შექმნილიყო. Ეს შოურუმი არის სამოსის. Კი ბატონო, ვიცით, ორიგინალური და საინტერესო. Მადლობა, მადლობა, დიდი მადლობა. Და გემოვნებიან, იცი. Საქმე იმაშია, რომ ის მხოლოდ შოურუმი არ აღმოჩნდა. Ეს აღმოჩნდა, ესე ვთქვათ, მინი საპროდიუსერო ცენტრი. Modi ესე ვთქვათ არტ სივრცე, სადაც ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანი, ნუ ისედაც ჩემი მეგობრები ყველა საინტერესო ცნობილი, უცნობი, ყველა იქ იკრიბება ჩემთან ბათუმში, თუმცა საინტერესო კიდევ ის უფრო ის აღმოჩნდა, რომ ამან გამოიწვია ის მიზიდულობის ძალა, სადაც მოვიდა უამრავი ნიჭიერი ადამიანი. Am სიახლებზე კიდე შემდეგ ვილაპარაკებთ, იმიტომ რომ რაღაც ეტაპზე გადავდივართ, კიდე სადაც მალე კიდე სხვა რაღაცები გამოჩდება, ასე ვთქვათ. Ну, რა თქმა უნდა, ჩვენ სფეროში, მუსიკალურში და არა მარტო მუსიკალურში. Ამიტომ ძირითადი დატვირთვა ჩემი, როგორც ამ შემთხვევაში პროდიუსერის, იყო რამოდენიმე პროექტი 2019-ში და 20-ში. Ეს არის ну, პირველ რიგში შოურუმი. Შემდეგ შოურუმმა გამოიწვია ის რომ შიგნით ვერ დაეტია ეს მთელი შემოქმედება და არტი და უკვე გამოვიდა გარეთ და უკვე დაიწყო ქუჩაში პერფორმანსების კეთება, თუმცა ეს პერფორმანსები გადაიზარდა ყველა ბათუმელის ოცნების ასრულებაში და შეუქმენი პროექტი ძველი ბათუმის მარკეტი რომელიც იყო ყველა ჩვენთაგანის ბათუმელების მართლა დიდი ოცნება, რომ ძველ ბათუმში ყოფილიყო ფეხიცავალი ქუჩა. Ამიტომ ესე ძალიან ეტაპობრივად სხვათაშორის პანდემიაში ამ თემას მივყევით და ჩავატარე გამოკითხვა, რაღაცა მივიღე ბევრი ინფორმაცია ამის შესახებ. Თუმცა ძალიან ელემენტარული ყოფილა. Შეიძლება არ ვიცი ჩემთვის პრინციპში. Და მაგიტო უფრო მეჩვენება რომ ძალიან ელემენტარული იყო თქო. Უბრალოდ როცა კითხვა დავსვი და მივიღე პასუხი რა ესაჭიროება ამას. მეზობლებს ჩამოუვარეთ. Მართვა?
Zogi tavisit movida, moțera heli am survili sahtenaze, modi se utcot, rombatum și copilihois, etic zađuare din imaiz, gersa ce ne vlate se utcot, kada ketili. Sad vas uras Helmut era, holot mezoble biskanda, albate sad vas asam de Helmut era, romeliz nani breguazis Helmut, kalbato nani breguazis Helmut, etic treba im to es istorie, ce taro movida, și urum și daro ca visa ubreta mi se sa i se ca uha, da i se movit o nami toro. Aramar do batumele bis survili da ocneb. Ba ihoes da aris aghmochda da moglet ase uamramo tsnobilma adamianu aseve moazera kheli erti sitqit akedan gamundinare shemdeg khalakis munitsipalitetis tanadgomit ratkma unda khelshetsqobit moxta am kuchebis satesto rezhimshi gadaketva kho 2019 წელს მაგალითად moxta amis gadaketva avgustoshi 3 shabati kvira da Nu, ubrau zeimia, martlac, isro, ecologii urat subta. Anu, automobili ar mozrau sam periodi, isrom, ce uzliat ca șueba, paușueb iz kuchaș. Nu, cred că ai de vida, iba, da, va, COVID-19, da. Rahat speroi, ma, agardava concrete pe ha. Îmi istui strâng. Tavi strâng. Ți-a interesat ideea bistorie drum, și mă credeți pe tada mi-a nepsăcut. Am itam martlava ma copam proiecti, tam proiecti tara martom elim teli gundi. Rătcmeau. Ți-am tăiat taristam teli batumi. Îmi itam drum. Tara martom batumi. Visat gui cuart. Visat gui cuart batumi. Să nu mă întreb nici oricine care mă lovește și maximalurat vei să deți cei nizale, pentru că scola perică cu câte bine da. Cel smagelte septembrie și ucașe mă guvernă de Eurocaușiris proiecte, da, municipalitate. Tam am văzut că nu e nici un maștaburat, vizcrept candidare, dar sami se mităm rom, ertic za džori din Zagarkov, nisam as, u koe mezoble masua kuce bidan mogu martes, helsac, eren, kthoven, mi se tes, spurceli rom, zec, heli, unam moac, eros, princip și da. Gavam, anu, gava grzelot, kada ke to, ohont, Isrom esertic za juri din Niketeba, u kojega da spui ili da garda uvolija, tu mca ako koja sa ubarija ima zaru, zveli batum isi spatara kuće, bi smo izobili, bi hvala au se ismo tkovna, ra, ro, ragaca periode vši majic, ra, da sa cviši, tu mca, če mi ja zrit, unda igos kada ket ili, unda igos pehit sa, ali... Nogu zrunav, batum, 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 Mi am aqeba is faktits rom me rogorts Batumelma Batumidan gavxti populyaruli. Ra tkoma unda megobrebis iqo es tu radios tsqalobit iqo tu televizis tsqalobit fakti asetia. Tkuens monatsili khart ra tkoma unda am qolopetshi mashin iset periodi iqo so akhali nabijebi iqo qola chven taganistvis. Amiton chven ertat movdivart zan didi khania. Ke batona isat movdivart. Magram chemtvis dghesats samaqo fakti is aris rom me ასე ვთქვათ ერთადერთი არტისტი ვარ რომელიც ბათუმიდან ხო და მისაბაძი არტისტი ხარ რომელიც ბათუმიდან გახდა პოპულარული და არა და რომელსაც იამაყება ძალიან და ამით მინდა რომ იმით კი რომ მე ვამაყობდე მარტო მე მინდა რომ სხვა ბათუმელებისთვის იყოს ეს რაღაცა მაგალითი მართალი ხო მადლობა და მაგალითი იმიტომ რომ პრინციპში მთელი ჩემი შემოქმედებითი მოღვაწეობა მუსიკალური ეს არის მაგალითი ანუ Chiar mi-a dat coro sama galito, Artur. Ai răcolut și sunt și cahabeli. Modi și eu cahabeli. Ho, madloba. Emitom rom, în principiu, și am istorie italiană de hanes, vimușavet, nu, tavidan ușe libe, i-o ganshove, buli magram, isformat, i-a format, se speli schovri, vimușavet, da, rad, asta e tot da complect, da, ca haberi, da, hanume, bis, sahit. Da, mi-e tot rugurmin, da, i-o suroi, hanume, psane, i-o tot mohui, da. Zalian, ca i-o knebut, da, i-o tot zan, se mohui, da, se mohui, magari, eteri, knebut, ce trebuie să-i avit televizia și ehla, da, ხანუმები ძალიან დაკავებულია, იმიტომ რომ ისინი არიან მასწავლებლები თან. და
ამიტომ ეხა ეს საზეიმო დღეები აქვს. კი, თავისთავად ხა წინა საახალწლო დღეები არის, თუმცა შეგვიძლია შემდეგ წელს დავგეგმოთ, როცა სიამოვნებით გექნებათ დრო ის რომ აი რაღაცა კახაბერი და ხანუმები ერთობლივად რომ მოხვიდეთ, შემოგზანდეთ ჩვენ სტუდიაში და საინტერესო მუსიკალური ნომრები თუნდაც აი ლაივში რომ შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმელებს, ძალიან გავახარებთ დარწმუნებული დრო. ეს კარგი ნომერი შევასრულოთ. ჩვენ გვიყურებენ. ძალიან კარგი, გვისმინო, ნუ გვიყურებენ თუნდაც. Ara, da, to sa intereso ikneba plus ai ragatsa. Ashevatsqebt qurebit. Dagvinakhaven tan muismenen isiamovneben da gansakutsrobit ai veferebi khobet tveni eteridan emigrantebs, imetoro ai emigrantebi. O didi mokitva emigrantebs. Shen simgherebs, ogor enatreba sakartvelo mixti. Zalian gvinda chvens shekhvedra mati nakhodo fikrob momoval tsels ikneba ukve amisasholeba. Ratgan ekha bazarmoet molaparakebs chven პირველად გადავწყვიტეთ საერთაშორისო ფესტივალებზე გასვლა უცხოეთში მომავალ წელს, იმიტომ რომ აქამდე ცუდიზე თამამადრო ვთქვა გათამამებული ჯგუფი ვართ და სულ დაკავებული და სულ რაღაცა ნუ რა თქმა უნდა ანუ გვაქვს ბევრი ეთერი კონცერტები, სამუშაო პერიოდი ჩვენ მუშაობთ, ჩვენ თუ არ ჩანვართ ეს იმას არნიშნავს, რომ ჩვენ აფის არ ვაკეთებთ დამჯერენ და ეს უკვე მე მგონი არც არი აქ რაღაც დასაჯერებელი, იმიტომ რომ უკვე ამდენი წლის განმავლობაში ფიქრობ უკვე რამოდენიმე წელია თვალყურს მაინც მადევნებს ასე ვთქვათ მოსახლეობა, საქართველო, ქართველები, ემიგრანტები. ანუ საქართველოს ფარგლებს მიღვა გეგმავთ ესე აქტიურად მოგზაურობას? კი, მამიტომ ვიძახეთ, ჩვენ ვიღავით და ვართ პრინციპში გადამამებული თქო, მაგრამ მომოწეს გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ მზად ვართ იმისთვის, უკვე საკმაოდ ბევრი ვირეპეტიციეთ, რომ სოფლიო შემოიაროთ. კი, გვაქვს რაღაც შემოთავაზებები, აქამდე თუ ჩვენ დავდიოდით ანაზღაურებად კონცერტებზე, ვთქვათ საზღვარგარეთ, დღეს ჩვენი ინტერესი და ჩემი ინტერესი როგორც პროდიუსერის არის საერთაშორისო ფესტივალები, იმიტომ რომ ჩვენ ერთადერთი ჯგუფი ვართ, ქართული ელექტროფოლკ ჯგუფი, ნუ მით უმეტეს რომ 90-იანებში ვარ ამის ასე ვთქვათ შემომთავაზებელი და დამფუძნებელი თუ ამ მიმდინარეობის ასე ვთქვათ გამამყარებელი და სხვა შორის მიხარია ის რომ ძალიან ბევრ მუსიკოს გაუმყარე ის რომ ქართველობა ჯობია და ქართული მუსიკა მაინც ექსკლუზივია. აბა რა, ჩვენია ის რა ჩვენია პირველია. და შესაბამისად შემიძლია ვთქვა ხმამაღლა რომ არ არსებობს ჩვენაირი პროექტი მსოფლიოში რომელიც მსგავსი ფორმატით თავაზობს ქართველობას, მოდი ესე ვთქვათ, ხო? იმიტომ სწორად გამოვთქვი, ვიცი. კი, კი, სწორად. და ქართველების შემხსენებელია, ესე ეძახი ხო, მე ხო იცი, შემხსენებლები ვართ ქართველობას ვახსენებთ თქო რა, სადაც არ უნდა ჩავიდეთ, იმიტომ რომ ჩვენ მემსახურებით აი მისიას, რასაც ქვია ქართული ფოლკლორის გახსენება, შეთავაზება და მოდერნიზაცია თანამედროვეობაში დღესდღეობით. ძალიან დიდი ხანია. და ეს ყველაზე მაგარია, იმიტომ რომ ჩვენი ეროვნული რაც არის, ყოველთვის აღნიშნავ ხოლმე ხა, არ დაიდარდო გახსნის დღიდან, ხო, არ დაიდარდო არის რეიტინგით პირველ ადგილზე. რატომ? იმიტომ რომ ეს არის ჩვენი, ეს არის ჭეშმარიტად ქართული, ეროვნული და ყოველთვის ასე იქნება და ძალიან მაგარ საქმეს აკეთებთ და ძალიან გაახარეთ მართლაც იგივე საქართველოს ფარგლებს მიღმა, თქვენს გულშემატკივრს, თქვენი აი ესეთი განსხვავებული პროექტით, რომელიც ერთადერთია. მადლობა, კი, ნამდვილად, ეს ეგრეა და ეს ალბომი, რომელიცაც ქვია ანიდან ჰაემდე, ამას რამოდენიმე წელია ვსაუბრობ, იმიტომ რომ უკვე მომავალ წელს 10 წელი უსრულდება ამ ალბომს. ეს არ არის უბრალოდ მუსიკალური ალბომი, რომელიც თქვა, აი ყოველ წელს უნდა გამოუშვა. ეს არის ის ერთი ალბომი, რომელიც ღვინოსავით არის. ანუ რაც პროცელდება უკეთესია, უფრო უფრო ასე ვთქვათ, ღვინდება. ღვინდება, კი, დროსთან ერთად, წლებთან ერთად, კი. ხარისხიც, ფასიც და ყველაფერი ერთად მოკლედ უფრო იწევს ვიდრე არის. ამიტომ მომავალ წელს ჩვენ ბევრად მეტ კონცერტის გამართვას ვაპირებთ, რადგან 10 წლის იუბილე გვაქვს. ერთი გრანდიოზული თბილისშიც გაიმართება, დარწმუნებული ვარ, ხო? კი, ხა, ნუ არ მინდა წინასწარ ვილაპარაკებ, მაგრამ ვამზადებთ სავარაუდოდ ალბათ წლის მეორე ნახევარში, როდესაც ალბომი გამოვიდა, ეს ალბომი აი მაგ პერიოდში გვინდა ეს ერთ-ერთი შოუ დავდგათ და ვაჩვენოთ
თბილისშიც და არა მარტო თბილისში. არა მარტო, ანუ საქართველოს იგივე სხვადასხვა კუთხეებშიც იქნება დარწმუნებული ვარ და ნუ საქართველოს ფარგლებს მიღმაც როგორც არის. კი, ძალიან სხვადასხვაშორის ძალიან დიდი სურვილი გვაქვს უკვე დიდი ხანია, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანი მოგმართავს რეგიონებიდან, მე რეგიონებისთვის ძალიან საინტერესოა მსგავსი პროექტის შეთავაზება და გაზიარება რამე თუ ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანია რეგიონში. მეც რეგიონალური ვარ. ჩემი გოგოებიც რეგიონალურები არიან, ხანუმები. ამიტომ ნახეთ რა კომპლექტაციაა, ხო? რეალობაში ჩვენ თუ არ ჩავალთ რეგიონში, ჩვენ თუ არ მოგვეცემა იმის საშუალება, რომ ჩვენ გავაზიაროთ ჩვენი მუსიკა რეგიონებში, ეს არ გადაეცემა, მოდი ესე ვთქვათ, არავის არ გაუღვიძებს, არც მაგალითს მისცემს და არც იმ ასე ვთქვათ, თუნდაც იმის გამყარებას, რომ მეც და ჩემი გოგოებიც ხომ რეგიონალურები ვართ, ანუ თურმე ეს შესაძლებელია რეგიონიდანაც კი გახდე და სხვათა შორის ეხლა პირველი განსხვავებული საინტერესო პროექტი წამოვიდა უცებ ჩემთვის კიდევ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მართლა ჩემთვის აი საამაყოა ის ფაქტი, რომ მე ბათუმიდან გავხდი პოპულარული, ამიტომ გადავალ სამოსზე ვსაუბრობდი. ზუსტად იგივე კონცეპტუალურობით, ასე ვთქვათ, მოდის ეს სამოსი. პირველი შოურუმი შეიქმნა ბათუმში, ხოლო ეხლა უკვე ბათუმიდან იყიდება და თვითონ პროექტი იყიდება უკვე ბათუმიდან. ზუსტად იგივე სისტემით, როგორც მე გავხდი პოპულარული ვთქვათ ბათუმიდან და ხო და იქახა როგორ მოდის ეს იდეები. აი ნახე ჩვენ ახლა რაც დაიწყო გადაცემა ვსაუბრობ და ფაქტიურად ის რაზეც ვისაუბრეთ ყველაფერში ხარ პირველი. ხო, ესე. ხო, ნუ დამეთანხმო, მე ვამბობ. ანუ, ხო და შესაბამისად, ანუ აი მაინტერესებს როგორ ახერხებ ის, რომ აი 90-იან წლებიდან დაწყებული ამ დრომდე ადამიანს მოგდის ისეთი იდეები თავში. ხო, აი იცი რა არის, ნებისმიერ ალბათ გაუჩნდებოდა და საკმაოდ რთულიც არის. მით უმეტეს საქართველოში, აი საზღვარგარეთ და რაღაცა დიდი ჯგუფები მუშაობენ, ხო, რაღაცა იდეა თუ გაჩნდება ის, რომ ეს სამა შემოგთავაზებს ის საერთო ჯამში რაღაცნაირად იფუთება და წარმოდგენილი, მაგრამ ალბათ დამეთანხმები, რომ საქართველოში ძალიან რთულია ეს მომენტი, ხო? იმიტომ რომ ფაქტიურად ერთ ადამიანს გიწევს ყველაფრის მოგვარება, ხო? მე თვითონ ხომ ასეა. რა რთული იყო ეს ყველაფერი 25 წლის და 30 წლის წინ. ხო, და აი მე მინდა, იცი აი აი ზოგადად რომ აინ შევაკეთოთ ამ თემას, როგორ ახერხებდი, როგორ მოხვედი აქამდე და საიდან ეს აზრები, სრულიად განსხვავებული და საინტერესო მართლაც ორიგინალური პროექტები, რომელიც სხვა ანალოგ კი ფაქტურად არ არსებობს. მადლობა ამის დაკონკრეტებისთვის. ამ ფაქტის მე გეტყვი, ჩემი არჩევანი როგორც პროდიუსერის, იმიტომ რომ მე ხომ პროდიუსერის ვარ. საერთოდ დასატყამი ინსტრუმენტის სპეციალისტი ვარ, ეს იცის მე მგონი უკვე ბევრმა დიდი ხანია. და ის რომ მომღერალი ვიყავი ეს როგორც პროდიუსერული ასევე, რა თქმა უნდა, ნაშრომია, მოდი ისე ვთქვათ. შემდეგ კომპანია, რომელმაც ბევრი საინტერესო პროექტი შექმნა, ბევრი ვარსკვლავი შეალამაზა თუნდაც, ბევრი გახადა ვარსკვლავი. კი. ის პერიოდიც, ასე ვთქვათ, 10 წლიანი პერიოდი იყო ამისი, თუმცა მთელი ცხოვრება მაინც მე ჩემი მუსიკისთვის ვემზადებოდი. რაღაც ესე ვიზახი ხოლმე ტესტებს ვაკეთებდი, იმიტომ რომ ყველა ის კომპოზიცია, რომელიც ქართულთან დაკავშირებული იყო და გამოდიოდა 5 წელიწადში ერთხელ თუნდაც ის ერთი კომპოზიცია ან ორი, მაინც ეს ყველაფერი იყო იმისთვის გათვლილი, რომ უკვე შეკრულიყო ის პროექტი, რომელიც დღეს მართლაც არის გამორჩეული, განსხვავებული, ერთადერთია და მსგავსი არ არსებობს მსოფლიო ფორმატში, იმიტომ რომ ეს არის ქართული და ეს არის ჩვენი აქ შექმნილი საქართველოში, რაც ძალიან მე ამაყება და მომავალი წლიდან ხო გეუბნებით უკვე მზად ვართ, ასე ვთქვათ, გავაშეაროთ, ანუ გავაზიაროთ ჩვენი მუსიკა და გავაზიაროთ ისევე როგორც სამოს ვაზიაროთ. უნდა გაზიაროთ, აუცილებლად უნდა გაზიაროთ. ამიტომ არჩევანი რთულია. არჩევანი რთულია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველას უადვილდება უფრო გააკეთოს ის, რაც გაკეთებულია, მიბაძოს სხვას.
Da. Ești rad mi bazos, gahak etos, da zalian bevri remake-ebi msadeba, romlitats modis, modian, tsnobili sakhebi, muaqte simgherebi, magram faktiurat ro ismena akhal versieebs, a esets minda avghnishno, ar gamodis akhali versia. Ano kho soret, ki kho mimixti, ano titkos ar aris khoba, me mesmis ots akhali versia ketteba, ragats chota sva formit am droze morgebulat unda iqos gaketeba. Da, ara, schaubas ro veru polob, dit schaubas, shelebe ar vitsi kha khalkhis tvis, vigatsis tvis iqos schauba, magram vints erkveva, chota mai, kho? Ara, khalkhi erkveva qolaze kargis, minda. Kho, ki batono. Ai ratom khteba es? Chemi tsarmateba, chemi tsarmateba da chveni jgupis tsarmateba, ro khanumebis tsarmateba am musikaluri proektis, am mimdinareobis. Samosis qveloperi ari khalkhis damsakhureba da amijere, imito ro khalkhs Zogi e zahis krua, zogi e zahis brma, zogi e zahis brboa. Arastoria. Deci, n-am văzut arastoria, e baton, magram. Schwaoba, șei dileba, berma, ipovos, magram. Zirita, da, ahali versebim, zadeba, da, gaus swells. Anu, argan schwaoba. Șei verbi knepa, tis popularul, da, verbi certi varsklavi, da, snobili adamieni, verbi knepa, popularul, tu es ari knepa, halchis, sorvili, halchis motho. Halchis motho neba, da, mati energetica, sotkat, mati impulse, bi da, debitiro, mese, șengatsu, des concerte, Radioși mosmeni izdros, ramșulu baki, is uhilavia, magram is arigata, is auciva, danșulu bisad glas midis. Es amitom. Stimuli, tavis tavis. Chemi, es gazlierebuli grzenoba, asept cu atromelis. Kavelgan, oveltvis, ireps inspirația asta, oveltvis, ireps aia muhts. Adamian nebisgan. Es Guadalus miuhedavat bevrir tuli periodisa, ce în scorebași, es guadalierebs, es guadalus imisa șolibas, esegi es ce unda gavaketo, ce unda sakome. Mi-a unda gavaketo israt, sacim tchovs, halhi da gavaketo imaze metirat, cum am dat vidrem. Ai tu am midgomit miudgeba, tu cot oilahart, este ovatis uketes șekvnis vidre konda. Magalitat. Tumsa nu umravli sem tkhovashi, ratkva unda pop industriashi artistebs emartebat, tkvat erti kompozitsiit popularizatsia da shemdeg ukve damtavrebulia, tkvat mati isini kargaven, modi es tkvat isini kontakts kargaven khalkhtan. Estrobiti metodia tu es aris ragatsa. Zogs aks albat is momenti ro zogi aghnishnovs ro ar aris tavshi avarnats ki batona da meore is ro ar fasteba ziritada sakartvelosi rasats vaketeb da irato ristvis ristvis gavaketo is qoloperi a is ar dafasebas ra ra igulisxmeba ar dafasebashi ver xtebi adamians tu puli ar aks da konsertze ver ixtis puls da ver modis tu mandamais fekhebi unda dagbandos. Ho, ai albat isrom finansuri interesi, dacă argulia usalian pe cimitor. Es modi es ucă schoatema. Es interesi, es ucă. Es ucă schoatema, es ucă comerțiul sa gitria. Tu comerția zeu sau brot, mașini ar pișo și erari, asta tu cati sa da mie nepir, cum eliți absolut tara comerțiul le biari. În ce scot la nașii, am nu știu să le blobi din gamul dinare, să șoale bi din gamul dinare. Da, s-a beurit, s-a nu probleme, da, ca nu tine. Aha, și rog, picropanu, m-am gărel, m-am unda gag, etos, israel, twitter, m-am stos, tu, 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 ai baromis comerțiul, iar aris, mașin comerțiul, unda gag, etos. Romeli, zăm, da, ești, zăgădat, șem, cu edba, da, mi-am gărel, da, mi-am unda gag, etos, is. Era twitter, m-am stos. Mas, imitorom, is veri kneba, organuli, is veri kneba namdvili. Ho, guzrpeli da organuli, tu arari sa interesu agar aris khalkis. Aranaira, is ari kneba gadamtsemi. Imas ver gadasts'ems. Ver miatsudi. Ai am guzrpelobas im ai naghdi rats ari, ra namdvili, kho, imas auzibat grtsmobs. Tunda zara komertsiuli igos, magram shen es gulit tsarmuadgina da guzrpela jobia es, es versia. Ek sakme aris imashi rom es ხალხი რაღაც პერიოდში მსმენელი შენი და თაყვანისმცემელია თუ მსმენელია თუ უბრალოდ გამკრიტიკებელი ისინი ხვდებიან ამას რამდენად ეს გულწრფელია და რამდენად არ არის ეს რამდენად შექმნილია და რამდენად კი ხალხი ხვდება ყველა პროდუქტი შექმნილია მოდი ესე ვთქვათ იმიტომ რომ ეს არის რაღაც ქმნილება ხო უნდა შექმნას მაგრამ იმ ყველა პროექტს და მუსიკალურობას ყველაფერს ეტყობა რა ნაცრა არის ნამდვილი და რამდენად არის ნამდვილი კი ამიტომ შეიძლება რაღაც ატაცებადი იყოს რაღაცა პერიოდი იოდიტა შემდეგ ეს ხალხს აღარ მივიწყოს კიდეც, იმიტომ რომ ეს არ იყოს გულწრფელი, არ იყოს გულწრფელი თავის დროზე. იმიტომ რომ პირველ ჯერზე იმაზე მეტი შეstavaza ხელოვანმა, რაც მეტი შეეძლო. და ვთქვათ ამოწურა თავი მაგალითად, მაგრამ ეხ ჩემ შემთხვევაში
Da, obrundebi im temas, ro rato mo gamorcheuli da rato ganskhovebuli da rato eseti romelic ar ari. Ai qvela sakitxshi ekha me bevri proekti maqs ar vitsi khramdes movastrebt chven ak moqolas, magram qvela sakitxshi maqs egeti midgoma. Tegan vaxseni ro sqvis nishas edeba khalkhi tko ra, sqvas badzaus mere imas ejibreba. Da viçqot ikedan ro arabin arabis ar unda sheejibros. Pirvel rikshi adamian unda sheejibros tavis tavs. Da, chem shemtkhovashi me qolotvis rtuls virchevdi. Da virchev, anu imas rats ar aris. Anu shemtvis ar arsebobs ragatsas me ver sheuzleb, anu. Ara, tu is modis chemgan da tu me amaze dron rogor gitkhrat, ai tu amaze modis chemgan namdvili grznoba imisi rom is chemia da me amit სიამოვნებას ვიღებ. ცოტა ჟარგონულად ვთქვათ, ვკაიფობ. მოდი ესე ვთქვათ, ხო? თუ შენ შენი საქმე და არ კაიფობ, ის არ არის გადამცემი. ვერ იქნება გადამცემი. ანუ ძალადობრივია ეგ არა, უკვე ტრაფიკინგს უფრო გავს, მოდი ესე ვთქვათ. ამ შემთხვევაში კიდე ადამიანები ძალიან აი 100 მეტრში რო იდგეს, 200 მეტრში რო იდგეს კონცერტში, ის გრძნობს ამას ყველაფერს რა. ყველანაირად გრძნობს. ამიტომ არ გვინდა ეს საუბარი, რომ ის აუ ემის გაკეთებული ესია, ის კომერციული, არა კომერციული, ძალიან ხო ყველა კომერციული პროდუქტიც, თუ ის მარცვალი არ დევს შიგნით იმ ორგანულობისა, თუნდაც რაღაც 30% მაინც, ხო, ყველაზე მინიმუმი, ის დაკარგულია რა. ყველა ვარიანტი რაღაც პერიოდის შემდეგ ის გაი გაიწურებათ რა, როგორ გაქრება, უბრალოდ რაღაც იქნება აქტუალური, თავისთავად გაიწურება, დროებით იქნება, დროებით და ძლივ შეძლებს. ამიტომ ჩემთვის საინტერესო ყოველთვის იყო გამეკეთებინა ის, რასაც არავინ არ აკეთებს. და ეს ის მუხდა, მე ჩვენ ვაკეთებთ იმას, რასაც არავინ არ აკეთებს. ხო, მაგრამ შეიძლება ბევრს უნდოდეს, მაგრამ არ გამოსდის ეს იდეები, არ მოსდის, როგორც ჩვენ შემთხვევაში მოხდა. ფაქტიურად, აი რაზეც ვისაუბრეთ და რაც წარმოადგინეს ეტაპობრივა წლებთან ერთად, ხო, 90-იანი წლების შემდეგ ამ დრომდე, დღევანდელ დღემდე, ეხლა როცა ჩვენთან ხარ, სრულიად განსხვავებულია ყველაფერი. ნუ ხრა რაშია პრობლემა ყველაზე დიდი, კიდევ თუ ეს არ შეუძლიათ და არ მისცახ ერთმა უბრალოდ. ესე იგი, ეს არ არის შენი. ეს არ არის შენი, მაგრამ შენ უნდა შეგეძლოს აღიარება სხვისის. და შენ თუ არ აღიარებ სხვისას, რომელიც მართლაც უიჭველი კარგია. ნუ ბევრს არ უყვარს ეხა აღიარებ. ამიტომაც თვითონ არ აღიარებული იქნება ყოველთვის. აი რაშია პრობლემა, რასაც დათესავს, ეგ არის მისი მოსავალი, რა, ყველა ჩვენთანგანის მოსავალი, ჩვენი დათესილია. ამიტომ აი ესე უნდა მიუდგეს, ვფიქრობ ადამიანი ბევრად სამართლიანი იქნება და სწორი. იმიტომ რომ რასაც ის გამოხატავს სხვის მიმართ, ზუსტად ის დაუბრუნდება აუცილებლად კეთილდება. ეს ყველაფერი ბუმერანგივით ბრუნდება, კარგიც და ცუდიც. აბრა, ამიტომ არანაირი არ შეჯიბრება არ მქონია და არც სულ. ხო, და აი კონკურენციის თემაზეც მინდა კითხვა. კონკურენციის. იქნებოდნენ, ხო, ადამიანები, ვისაც არ უნდა რომ შენ იყო ესეთი წარმატებული ისე მოდენ არ არიან ალბათ კიდევაც და იქნებიან გაიგე, მაგრამ ეს ყველაფერი დროებითია, რომ ესე არა დიდგა რთულია, ეს ყველაფერი დროებითია იმ 30 წელიწად თან რასაც მე ვაკეთებ გაიგე, ამიტომ ისინი დროებითად მოდიან, მიდიან, ჩდებიან, იკარგებიან, ამიტომ გაიგე და ამიტომ მოდი რა ჯობია რომ ჭკუა ისწავლოს ყველამ რა. და ათესე ის რაც გინდა რომ შენი მოსავალი იყოს და იმით იკვებებოდე შენ. აი თუ ამას არ მიაქცევს ადამიანი ყურადღებას, იქნება ყოველთვის სხვისი ცხოვრებით ნაცხოვრები უფრო. სხვის სიამოვნებაზე გაგიჟებული და ნალაპარაკები. ეს ხო დროსთან ერთად შეძელი ესე რომ უყურებ ყველაფერს, ხო ცოტა რთულიც არის, ხო? იცი რა, მე ცოტა ადრე დავიწყე უფრო ცხოვრება რა. მე 12 წლიდან მუშაობ, უკრავ. უკრავდი უამრავ ადგილას. მაქვს დაკრული. მე დავიწყე ქორწილებით, ანუ ქორწილებით რას გულისხმობ, რომ ну, патра ვიყავი 13 წლის და მე მიხაროდა დაკვრა და უკრავდი, ოღონდ მქონდა და საშუალება. ისე ამონებას განიჭებდა თავისთავად, რა მშობა აქვს ად. რა თქმა უნდა, და საკმაოდ განათლებული და კარგი ჯგუფი იყო, რომელთან ერთად რა თქმა უნდა უკრავდით, ჩემი ძმა იყო ხელმძღვანელი ამ ჯგუფისთან, მე როგორც ასე ვთქვა დამწყები, ну 13 წლის უკვე დამწყები აღარ ვიყავი, იმიტომ რომ 13 წლის მე უკვე უკრავდი კარგად ასე ვთქო რა. და სხვათა შორის მაგ პერიოდმაც ითამაშა ძალიან დიდი როლი. ამიტომ ამ ყველა ნაზავმა მოკლედ გამოიწვია ის, რომ რამოდენი მე შემდეგ წლის შემდეგ შევქმენი ჩემი ფორმატი, მოდი ესე ვთქვათ, და შევთავაზე ყველას და მე მიხარია რომ ამან ბევრ მუსიკოს მისცა კიდევ იმის ბიძგი, რომ თურმე შეიძლება ამის გაკეთება, თურმე ეს შესაძლებელია და
turme cartolobe jobia, vipikrot cartulze jobia, da, is format ebișe ucnat muzicalori, cartulebma, romelici care vă sa interesa s-a istuiz, da, mea mac ebada, marta s-a... Mea mac ebada, var, madlobeli ima da mia nebis, romel mace șezlo da aghiara, cueni cartulebis problema aris, ar aghiare bis sindromit aris da avade pulicuela. Sfârșit armate bis aghiare, ba. Ai exact tuli am băi, am ucirt zan. Mă idem teli ce imi de bit, dar mă nățemit vigavi de var musicosi, dar arșe mizli, a tavi și vica oru, sa mi-i smis zalien magari și am să băbeli. Unde am evident unde ceau așa cum la vacuță, unde da home gobrde, nu tu sorvili e cneba. Mă picro, ertmaneti unde gavita, nu cartule, unde guiguarde, ertmaneti, da, israze, ce sau bă, brat, cma unde, ce ni unde șef tavaz, o tragă, uți homi, gadmo cartule, Aramet, ce ni rațari? Mahareps, ec pacti, ramodinime, ahalgazrda musicosis, aviareba, rom, mi-mi veți inspirația, mi-mi spui, rom, turme cartului unde a ketos. Da, e greve popularul, lebi ca, ne rugur da, e am isketeva, da? Meu moment e ha, ramdenet ganatleba, areali, ce s-a zleba, musicalul, ki es ufro progrzili o bazie, o cotam, o kidebuli actualul robis. Ramdenet actualul, da, to e psco ganaši. Ho, isro da, esu ca ganatleba, esu ca musicalul roba, ganatleba, ufro metli sota nici, gad mu asha, mert, ma odkot, ircan meu, res, ma gram, esara risat, ca nida gasa brazebeli. Tavari tema ariareba, raz cartul eu zalian guichels. Unde va fi arăt, dragă, să fac tebi, dar o să ciun la fi arăt. Ai, oi, la semn niște lovani, e că visic iara, șeni cartulist armateba, unde ghi harodes. Dar mașini de acolo, bașe îngzați armateba. Ok, mai greu, ce da, guicers, mai greu. Ești era meti eteri, meti saubari, amaz, meti cam o stil de mie, ne pierdem să ce uzli, iar ai albat. Mout, odon, tavi, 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 რაღაც მაგრამ ხრიო დიდი პერიოდები მაქვს რომ არ ვარ ხოლმე ეთერში იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩემს შემოქმედებაზე ილაპარაკონ და არა ნუ ჩემზე როგორც თქვათ აი როგორც არ ვიცი ხა ეხა უკვე დიზაინერი ლაპარაკობ მე რო დიზაინერიაო და რატომ ეხა ყველაფერს კარგად ახერხებ, ასწრებ, აკეთებ? ეს არის შემოქმედი ადამიანის, უბრალოდ რეალიზაცია სხვადასხვა. როცა შემოქმედი ხარ, ყველაფერს უნდა შეეხო თავისთავად, ხო რატომ არა? აუცილებლად მეთან ძალიან. ყველას ხარ შეუძლია რომ ესე გააკეთოს. ძალიან მიყვარს შეხება, ასე ვთქვათ, რაღაც-რაღაცა, რა თქმა უნდა, გაბედულებას იმაში ვამყარებ, ასე ვთქვათ, ჩემში, რა თქმა უნდა, ის თემა, რომელიც არის უეჭველი ჩემი, ანუ სხვადასხვა რაღაც პროექტები მაქვს, რა თქმა უნდა, გასაგებია, მაგრამ ისინი ძალიან დაკავშირებულია ერთმანეთთან, კი. Მაგალითად, პანდემიის პერიოდში, როცა მუსიკა საერთოდ არ იყო და მუსიკოსები არ იყო, მე გამოუშვი სამოსი. უბრალოდ სამოსი მე მანამდე გამოუშვი, 2017 წელს გავაკეთე პირველი რელიზი სამოსის და პირველი ჩვენება, რომელზეც მიმიწვიეს. Gavakete ori ești nici, ori ești schrameci, ori ești schrame tam de mere mușa obdit, da v-am zadebdit, a spus că proiect, ori ești schrameci, ucă gavseni pandemii zdrăs show-ul, mi-ho. Ai mag period, ci imde ni vim ușauet, a spus că manam de stamenec, rom, muzica are o să ierte, are o concerte, iar pe primă gram, ce mi-am comandat de bază, e o să ubare. Iro moțoneba, iro șepase. Păi, ești, ești samosi, rogor minta, și în showroom minta. Au sile la zgâi. Unda mă vedea, nu romo, ha, nu mi-e psa nerta, dar și ca să ne fme. Au sile la zgâi. Și ma au sile la zgâi. Mili și ce n-ar rog, au showroom, magram. Gegmaut, samo. Gegmaut, ratkma, unda, gegmaut, zustat, zegan, mă ucai, mă ucai. Ești, acro, iros, mă greve, ca vizionare. Ești, period, zustat. Zustat, igive sistema, rogor, mă batumeli. Vici gauhti popularului, da, da, izco, ce mi rugăți, producti izgari, du-a să utcat organul la ța, tbilișii, da, șemdec schoaganeț, schoacornevși, schoacalakevși, sustativi sisteme, da, nu samo si samo vii, da, mi tom. Cam agram, ce am mai disbol la pare că e babu. Ai e idee erti tema, e special tema, kinde ce mi samo si condes une ceahui de batum și e gihoise, orice, samice, orice, Ara ușau, să Instagram să-și ghizile ce huide. Ah, da, ca mă uit. Ca haberi show-ul, mi-e da, serciot, ca haberi show-ul, da,
ძალიან სხვადასხვა ბევრი კარგი საინტერესო ადამიანი შეკვეთებს აკეთებს თბილისში და ის მიეწოდება შემდეგ თბილისში. ანუ აკეთებს ბათუმში შეკვეთას და კი. თუმცა ჩვენ გვაქვს სახელოსნო თბილისში. აბაშიძის 8 ნომერში და ყავს გენიალური ქალბატონი, რომელიც მართავს სამოსის ხას, წარმოებას და მოდელირებას და ასე ვთქვათ, აი ამ ფორმატის დახვეწას რა. ქალბატონი ნინო ჭიღლაძე, რომელიც არის ხელმძღვანელი და დღეს უკვე ისე გავშალეთ ფრთები ამის გამო, რომ ისეთი საინტერესო ადამიანები შევიყარეთ ერთად რა. იქნებ მარიამ ვერულაშვილია ასევე ჩვენ სახელოსნოში და მენეჯერი ჩვენი შოურუმის არის ელენე ფილაური. რაღაცა ისეთი ჯგუფი შეიკრა, აი რომელიც მართლა ორგანულად ამითი სიამოვნებას იღებს ამ სამსახურით და საქმით. და როგორც დიზაინზე რო ვილაპარაკო, მე როგორც მუსიკოსმა შევქმენი ორი ალბომი სამოსის. მოდი ესე ვთქვათ. ანუ სამოსის ორი ალბომი. ერთი ეს არის თავისუფალი ხაზი, რომელიც ინსპირაცია ბაბუაჩემის ფოხანა შარულებით და რაღაცა ის რაც აი ინსპირაცია არის ქართული წინაპრები, აი ჩვენი წინაპრები რო ატარებენ რაღაცა ფენს. ღამის პერანგები, ყველაფერი ქართული. არა, აბსოლუტურად ყველაფერი, რა თქმა უნდა. აი ეს მაგალითად ღამის პერანგები კაცის რა, ან კაცის კაბა მაგალითად ესე ეძახდნენ, რაც არის ახალუხი ხო ჩვენი. აი ეს ყველაფერი წამოვიდა როგორც მუსიკა, როგორც ფოლკლორი გავაკეთე, ესეთი მოდერნიზებული ვერსიით შევთავაზე თანამედროვეობაში, ზუსტად იგივე თემაა სამოსი და ნუ ამიტომაც ალბათ გახდა საინტერესო აი ესეთი ერთი იგივე მიმდინარეობა მუსიკალური, ოღონდ უკვე სამოსში რა. ეხა უკვე მინდოდა მეთქვა, რომ ჩვენ ძალიან გავშალეთ ფრთები. ამიტომ ეს ორი ალბომი გამოვიდა სადღაც ალბათ 56-50 მოდელამდე, მოკლედ 56 რატო ვთქვი, იცი რომ 56 გავჩერდი, მაგრამ ეხა 1 2 3 დავამატე კიდენტ. 56 კონდა, ანუ როცა შოურუმი გავხსენით რა. ეხა უკვე ცოტა მოიმატა, მაგრამ მართალი გითხრა, ეს არ არის ის ფორმატი, რომ წელიწადში 4-ჯერ ქმნიდეს. ანუ 4-ჯერ აკეთებდეს ჩვენებას, რაღაც აბსოლუტურად არა, იმიტომ რომ აბსოლუტურად გავსხავდები, ხო? მაგ მიმართულებისგან და საერთოდ საინტერესო კიდევ რთული იყო ის, რომ ჩემი შოურუმი არ არის ქართველი დიზაინერების შოურუმი. ჩემი შოურუმი ბათუმში იქნება, თბილისში, თუ ლონდონში, თუ სადაც არ უნდა იყოს და იქნება. ის არის ქართველი არტისტების შოურუმი. ანუ ქართველი არტისტი დიზაინერები. ხსენით, ანუ განსხვავება, აბსოლუტურად სხვა თემაა რა. მე მინდოდა სიახლე, მე მინდოდა ახალი და მე მინდოდა ყოფილიყო რაღაცა. ანუ არ ვეჯიბრები, არც და ვის უნდა შეეჯიბრო ეს რაღაცა? ჩემ თავს, ხო თქვი, მარტო ჩემ თავს, სულ მიყვარს ჩემ თავზე შეეჯიბრო. თავის კარგ ვერსიაზე უნდა იმუშაო ადამიანმა ალბათ მთელი ცხოვრების განმავლობაში და უნდა შეეჯიბრო სხვას. ხო და აქედან წამოვიდა ის ძველი ბათუმის მარკეტი, რომელიც ასევე მოდასთან არის დაკავშირებული, ხელოვნებასთან არის დაკავშირებული, ხელნაკეთობებთან, ქართულ კვებასთან. ხო და იჭერს მე და ქართულ ტალღაზე, მე ახლა როგორ მომიხდება აბა შენი სამოსი? ძალიან მაგას რო ჩაგაცმევ ნახავს მე რომელი ვერსია. ეხ მენუ გამხდია. სორჭკვაც არ დამიშლის. ასე შემიძლია გავიხადო. არა, იმიტომ რომ აი ჩვენი ტალღა თუ ჩვენია და პირველია FM დიაპაზონზე. ხო და რაღაცნაირად აი დაუკავშირე ერთმანეთს ჩვენი პროექტები და ჩვენი ტალღა და სწორედ ამიტომაც. მე აი მაცვია მხოლოდ სპორტული ერთი ბრენდი მაცვია მხოლოდ და სახელს არ დავასახელებ ხე რეკლამაში რომ ჩაგვეტვალოს ხო? ამიტომ დანარჩენი მე არ მაქვს უფლება სხვა რამის ჩაცმის. ანუ დაწესებულია ეგრე, რომ იმდენად ბევრი მასალა შესამოწმებელი რა, ანუ ნააჭერი, იმიტომ რომ ეს ხომ ჩემი პირადი სამოსია. აი ის თუ ჩემზე არ გაიარა ტესტირება, ასე ვთქვათ, ხომ მე იმას ხალხს ვირთავაზობ და არ თავაზობ. თუ საკუთარ თავზე არ დატესტირე. ამიტომ მე ყველა მოდელს ჯერ იქნება ჩემთვის და შემდეგ უკვე დაგროვდა ეს მოდელები და უკვე წავიდა უკვე ასე ვთქვა
ზუსტად რელიზში რა. ხო და ამიტომ რო ჩაიცმე სხვადასხვა ის მერე მიხვდები კიდევ რა. დარწმუნებული ვარ. როგორი აი ძალიან დიდი სურვილია. ბევრი უყურებს ესე ვიზუალურად რა კარგია რა ლამაზია მაგრამ აი რო გაიზიარე ეს ჩემს კონფორტს. ხო და მე დაგნევა მოვიხდენ კიდე. ჩაიცმეს ხო მერე მიხვდები რო ზოგი არ იხდის ხოლმე საწოლშიც და ეგა. კი იმიტომ რომ ულამაზესებია მე მაქვს ნანახი უბრალოდ. ულამაზესის განანუ ის კომფორტულია იმიტომ რომ ის არის ფასები როგორი არის აი კახა ისე რომ თქვა აი ხელმისაწვდომი ხო მაისური არის 150 ლარი და ეს იმიტომ რომ ხარისხიდან გამომდინარე გამომდინარე ტექნოლოგიიდან მეთოდიდან თუ რა ფორმატ ნუ რა მასალისგან იქნება როგორი იქნება და რა იქნება მაგალითად ხო გარდა ამისა საინტერესო მაგ შოურუმში არის ის რომ ბევრი ადამიანის ასე ვთქვათ პრომოუშენს ვეწევი ეხლა მაგალითად ბოლოს წამოვიდა მაისურები მხატვრებით ორი მხატვარი ყავს თამთა დარჩია და აკაჯაში რომელმაც ანუ გამოფენა გააკეთა ანუ ეს შოურუმი არის როგორც საგამოფენო დარბაზის როგორც საკონცერტოც რა რეალურად იმ პატარა შოურუმში ბათუმში იმდენი ივენთია ჩატარებული მუსიკალური მიმდინარეობის მხატვრობის მაგალითად მაისურებზე მხატვრობა კინოს ჩვენება მუსიკოსებზე მოგეთ არ ჩამოვთვლი ხა რა ძალიან ბევრი რაღაცა რა რეალურად რო გითხრა იმიტომ რომ ძალიან მაგარი მუსიკოსები უკრავენ ხოლმე ისეთ ლაივებია ამპლაგდები საერთოდ ხდება და кайყავა მაგ კიდევ ადგილს ქვიშას ძალიან კარგი ხო და კიდევ ერთი საინტერესო პროექტი წელს გამოვიდა ღვინო და ამ ღვინო ექსკლუზიურად არის ეს ღვინო მხოლოდ შოურუმში ჯერჯერობით და შატომერეში კახეთში სადაც გამოვიდა ეს ღვინო საიდანაც არის იმიტომ რომ გიორგი პირადაშვილი გია პირადაშვილი ჩემი მეგობარი ნუ ძალიან მაღალი დონის მეღვინე ადამიანი რომელთანაც ერთად გამოუშვი ახალი პროექტი და ნუ ასე ვთქვათ კახაბერის ღვინო გამოვიდა და საინტერესო რა არის ისიც რომ პირველი პრეცედენტი რომ სულ ამას ვახსენებ ღვინო და მუსიკა არის ერთმანეთში შექმნილი ანუ ბოთლს აქვს მე როგორ უკავშირებ ყველა ფრეზენტს ეს აუცილებლად ჩემთვის ეს საინტერესო უნდა იყოს და დიდი ცოტა არეალი გეგი აი არ შემიძლია პატარა ის რაც ქართულია ყველა ფერი ერთმანეთს დაუკავშირე ხო და რისი თქვა მინდოდა რომ მუსიკა ალბომი რომელიც ახლა გამოვა თუმცა თქვენ თან რადიოში ტრიალებს უკვე რამოდენიმე სიმღერა ქალაქური სიმღერების ხო ხანუმების კი აი ეს არის ეს ალბომი ახლა უკვე გამოვა რელიში რამოდენიმე შეიძლება თუმცა ასევე ეს ალბომი არის QR კოდით არის ბოთლზე აი რა არის აქ მნიშვნელოვანი შემდეგ კია პირადაშვილა უსმინა ამ ალბომს და შეურჩია სპეციალური ტონები. ხა. ხდა ღვინო ახმეტის მწვანე და არის სუბტროპიკული ტონებით რა გაზავებული და ნუ აი ისე უხდება მუსიკა და ის და პირველი პრეცედენტია რომ ღვინო და მუსიკა შეიქმნა ერთმანეთისთვის რა. და ეს ქალაქური ალბომი ხანუმების რომელსაც urban folk-ი ქვია ეს არის ასე ვთქვათ ასევე ძველი ისტორიის შეხსენება, ძველი სიმღერების შეხსენება, მადლობის თქმა იმ გენიალური ადამიანებს, რომლებსაც შექმნეს ეს სიმღერები. დებიშხნელებიდან არის რამოდენიმე სიმღერა, მოკეთ კრებული არა, 10 სიმღერა, ისეთ სასიამოვნო მოსასმენის, ხოლმე შორის არ მეგონა თუ ახალგაზრდები დაიწყებდნენ ესეთი აკაპელის აი ამ შესრულების მოსმენას რა. თუ შევთავაზებთ, როგორ არა, ახალგაზრდები წამოყვებია, იმიტომ ბევრი არც იცის ეს ყველაფერი და საჭიროა ბევრს გავახსენეთ და ბევრმა არ იცის სხვათა შორის ისეთი ლამაზი სიმღერები იყო დაწერილი და ისე სრულდებოდა ის სამხმაში არ უნდა დაიკარგოს ამიტომ ეს ფორმატი ხელს უწყობს იმას ისევე როგორც ჩემი დიდი ბაბუას სურათი გამოუშვი მაისურით და ამით დაიწყო მაგალითად მაისურების საერთოდ გაყიდვა ანუ ჯერ კომპლიმენტები და მე ეს გადაიქცა უკვე მაისურად გასაყიდად და გაზიარდა ასე ვთქვი ჩემი კომფორტი ბაბუა ჩემთან დიდი ბაბუასთან ერთად და ძალიან სასაცილო ისტორია სხვათა შორის ერთი რომ ჩემი მეგობარი იყიდა და წავიდა დუბაიში რა და ყველა იკითხებოდა ვინ არისო ეს სურათზეო რა იმიტომ რომ ნუ თავზე ესეთი აკრული აქვს ეს ყაბალახი და ის რა ქვია იკითხებოდნენ რომ ანუ ეს ვინ არისო და ეს უხსნიდა რომ ესე კახაბერიაო ერთი მუსიკოსიაო ბათუმელი არტისტიაო მოკლედო და იმასო ბაბუაო მაგისიო და ეს დავის მაესტრო
მოკეთ იმდენი კითხვა დაუსვეს ბაბუასთან დაკავშირებით იმდენ ადგილას რომ ბოლოს დაეზარა ეს ყველაფერი კახაბერის ისტორიის მოყოლა და უკვე ეუბნებოდ რომ ბაბუა ჩემიაო რა და თავსანებები ეგეც ხო ესეთი რაღაცა ის გამოვიდა აი ეგ ფორმატის არის წინაპრების გახსენება შეხედეთ ჩვენ რამოდენიმე შეკვეთა გვაქვს მიღებული და სხვადასხვა არა მარტო ჩვენი ქვეყნიდან ეს ერთი ხაზია სხვადასხვა ეს დიდი ბაბუას სურათის ხაზი ძალიან მაგარი სურათები აქვს ბევრს რა თავის დიდი ბაბუის ან ბებიის თუ იმას გიგზავნიან და შეკვეთით მზადდება ხო რა თქმა უნდა ეგ გამზადდება შეკვეთით ანუ ახსენებს ეს ზუსტად იგივე თემა ღვინის და ღვინოზე თანდადებული ასე ვთქვათ ლინკის მუსიკის QR კოდის რომელსაც გადაყავს YouTube არხზე სხვათაშორის გამოიწერეთ ჩვენი ეს მახსენეს მენეჯერი და შეახსენე ხალხს რომ გამოიწერენ გამოიწეროს ჩვენი YouTube არქივი კახაბერი და ხანუმების YouTube არქივი მეგობრებო გამოიწერეთ იქ ყოველთვის დებთ უკვე რაღაც სიახლეები იდება სიახლეები გადაცემები რომელსაც წერ პირველები თქვენა ხავთ ეგეც არის მოკლედ შემახსენებელი ძველი სიმღერებისა ჩვენი ისტორიისა ისიც უცვლელად აბსოლუტურად როგორც სრულდებოდა ისე სრულდება ასევე ჩვენ ხანუმების მიერ საგალობლებია ჩაწერილი, რომელიც ეს გამოსაშვებია და აი ეს ქალაქური ურბან ფოლკი სიმღერები, რომელიც ჩაიწერა აქედან, მაგალითად ყველა სნეულებაზე უკვე თქვენთან ტრიალებს. კი, არის ჩვენ ესეთაში და ჩვენ ახლა ცოტა დროში ვიწორებით კახა და მოდი თბილისოზე ვისაუბროთ და გავაჟღეროთ. რომ ნელ-ნელა უკვე სრულდება ჩვენი ასე ვთქვათ ეს ჩართვა. ხო, მე მგონი ბევრი ვილაპარაკეთ და არ მოვაპირებთ. მორგოლიც აგვიანებს, უნდა გავაჟღეროთ ეთერში. მოდი ვისაუბროთ თბილისოზე, რომელსაც დღეს ექსკლუზივი სახით დავაპრემიერებ ჩვენს ეთერში და შემდეგში ხო ისედაც შევთანხმდით, რომ კახაბერი გვესწრება ხანუმებთან ერთად ფორმაცია. ხო და რაღაცა ერთი გადაცემა გამოვყოთ, რომ რაღაცა თქვენს მეტი არავინ სხვა არ იყოს, ეხლა უბრალოდ წინა საახალწო განწყობას რადგან ვქმნით, სწორედ ამიტომაც ესეთი სტუმრიანობაა დღეს ჩვენთან და მოდი თბილისოზე ვისაუბროთ და დავაპრემიერებ. მადლობა მოწვევისთვის. ყოველთვის გაგვახარებ შენი სტუმრობა. აი, შემოვინახავ შემდეგისთვის, იმიტომ რომ სიმღერები გვაქვს და ნუ პროექტები ხო გვაქვს და გვაქვს კიდევ და სიმღერები ხო კიდევ უფრო მეტი გვაქვს და გვაქვს და თბილისოს რაც შეიძლება ეს სიმღერა ეკუთვნის მუსიკა რუსთავ მორჩილაძეს ტექსტი თინა ნაცვლიშვილის არის ამას ამ სიმღერას ასრულებდა მაია ყარყარაშვილი და ეხლანდელი მუსიკალური ვერსია გავაკეთეთ ანუ მე და ნიკა წერეთელმა არაჩვეულებრივი მუსიკოსი რომელიც ასევე 90-იანი წლებიდან სულ ქართულ მუსიკას რაღაცა ელექტრონულად და ემსახურება კი და ასევე მათ აქვს ჯგუფი LRG სხვადასხვა გენიალური ჯგუფია, ასე რომ მეგობრებო, მიაქციეთ ყურადღება ამ ქართულ ჯგუფებს, იმიტომ რომ ეს სხვა ხარისხის და აბსოლუტურად სხვა არეალის მქონია მუსიკალურათაც და მიმდინარეობის ხრივ და ასე შემდეგ. LRG ქვია, მოკლედ ნიკა წერეთელთან ერთად გავაკეთე და ეს ყველაფერი გათვალისწინებით მოხდა იმისი, რომ სპექტაკლისთვის მზადდებოდა. ეს როგორც სპექტაკლი იყო თბილისობაზე, სპექტაკლისთვის და დავით დოიაშვილმა დადგა და დავით დოიაშვილი ამას გააспекტაკლებს ცოტა ხანში ამ თბილისობიდან, ამიტომ ნაფიქრის მუსიკალურად ვერსია წაიწერა ლაპარაკობდი ახალ ვერსიაზე. თბილისობაზე შესრულდა. თბილისობაზე შესრულდა პირველად დიახ ეს და ეხა შესრულდა კიდევ აგრე და თქვენთან დღეიდან დაიწყებს ეს ექსკლუზივი სახით მოითხოვოთ ისე ამბობთ. ასე რომ თბილისო ახალი ვერსიით და დიდი მადლობა და ის რომ ჩვენ დავგეგმეთ რომ შემდეგ წელში უკვე ერთობლივად მოდიხართ კახაბერი და ხანუმები ხომ ასეა. ძალიან სახალისო გადაცემა იქნება უბრალოდ რო ალბათ მოგვიწევს უფრო მეტის და მუსიკალურად ჩვენ გავაზავებთ ისე რომ მოსაწყენი არ იყოს დიდი ბოდიში თუ ვინმე ის ამას ველოდები რაღაცა ერთი ნიჩი მოგეთ გამოიწერეთ სოციალურ ქსელში გამოიწერეთ ჩვენი გვერდი გამოიწერეთ შოურუმის გვერდი მუსიკალური კახაბერი და ხანუმების გვერდი და კიდევ რამოდენიმე პროექტია იქ მიბმული და მოკლედ გამოყვევით მეგობრებო და უკაცრავად თუ მოგაბეზრით თავიანდელი საუბრი საინტერესო იყო ძალიან საინტერესო ინფორმაციები მივაწოდეთ და რასთავია გამოიწეროთ YouTube არხზე რათა პირველებმა ნახოთ აი სიახლეები რომელიც იქნება კახაბერი და ხანუმებისგან და რა თქმა უნდა ექსკლუზივის სახით ჩვენი ეთერის მეშვეობითაც მიიღეთ ამ ფაქტს შორის რამოდენიმე ისეთი კომპოზიცია დევს რომელიც არ არის გაჟღერებული YouTube-ზე და ამიტომ ამ ალბომის ნახვაც კალაკური ალბომის მოსმენაც შეიძლება იქ ჩვენს მსმენელს და ამიტომ გამოიწერეთ. დიდი მადლობა და ჩვენი გვერდი გამდექშობა ახლა ბევრი საინტერესო განსხვავებული იდეები. გილოცავთ ყველას ახალ წელს დამდექს
ჯერჯერობით და ყველაფერ საუკეთესო გისურვებთ 2023 წელში. პირველ რიგში იყოს მშვიდობა. ვიყოთ ჯამრთელები. კი. დაუცილებლად ბედნიერები. დანარჩენს ჩვენ ყველენ მოვახერხებთ ერთად. გვიყვარდეს ეს ერთმანეთი, პატივიცეთ და ეს იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი ცხოვრებაში, სიყვარული და პატივისცემა ერთმანეთის მიმართ. მადლობა ჩვენთან მომწანების და ესეც საინტერესო გადაცემისთვის. ლამაზი ხარ. მადლობა. ხოდა გადავწევთ შოუ, მიდან აუცილებლად.